ხეიდან სკოლამდელ დაწესებულებებში სასწავლო საამგზავრო პროცესი განახლდა, როგორ შეხვდა მუნიციპალიტეტის შესაბამისი სტრუქტურა ახალ სეზონს. Სამწლიანი ინტერვალის შემდეგ ჰიპოკრატეს მობილური ჯგუფის ესტაფონს ეწვი ერთხიანი საქველმოქმედო აქცია საინფორმაციო გამოშვებაში. Რა ხდება აკუსტიკური ხმაურის დასაშვები ნორმების გადამატებასთან დაკავშირებით, რაოდენობის ჯარიმებია დაფიქსირებული კანონის ამოქმედებიდან ორი კვირის განმავლობაში. Პირველი წრის დასკვნითი ტური ზესტაფონელი 17 წლამდელებისთვის მოგებათა სერიის შემდეგ მინორული გახდა. Თბილისის დინამოსთან ანატოლებთან მატჩის დეტალების სპექტრში. Სკოლამდელ დაწესებულებებში დღეიდან სასწავლო საამგზავრო პროცესი განახლდა. Საბავშვო ბაღებში მუნიციპალიტეტის 2100 აღსაზრდელ სწავლისა და გართობისთვის შესაბამისი გარემო დახვდა. Შევხვდით ახალ სასწავლო წელს სრული მზაობით. Გვაქვს ყველა ინფრასტრუქტურა გამართული. კვებისთვის არის ახალი მენიუ, აგრეთვე საწოლები, ყველაფერი მზად ვართ. Სასწავლო პროცესის განახლება პატარებს მათ მშობლებსა და პედაგოგებს სკოლამდელ დაწესებულებათა გაერთიანების ხელმძღვანელმა მიულოცა, რომელიც მონიტორინგის მიზნით ბაღების უმრავლესობას სტუმრობდა. Მინდა ვისარგებლო შემთხვევა და მიულოცა ახალი სასწავლო წლის დაწყება ჩვენს ყველა ახსაზრდელს, მათ მშობლებს, ყველა ჩემი დიდი გაერთიანების ყველა თანამშრომელს, 460 თანამშრომელს, ყველას ჯანმრთელობა მინდა უსურო, წარმატებები და გამძლეობა, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან დიდი პასუხისგებლობა გვაქვს 2100 ბავშვი რიცხება სექტემბრიდან ჩვენ ბაღებში და რა ვიცი, ყველას ზესტაფონდეს ულოცა დღევანდელ დღეს. Ზოია ლელაძის თქმით, სასწავლო პროცესი მუნიციპალიტეტის 29 საბავშვო ბაღში განახლდა. 11 სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებაში კი ამ დრომდე სარეაბილიტაციო სამუშაოები მიმდინარეობს. რეაბილიტაციის დასრულება, რომელსაც რეგიონალური განვითარების ფონდი ახორციელებს, ოქტომბრის თვის ბოლოსთვის იგეგმება. პროექტში თანადაფინანსების პრინციპით არის ჩართული მუნიციპალიტეტიც. სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებათა რეაბილიტაციას Dream Building კომპანია აწარმოებს. 11 ბაღია, სადაც მიმდინარეობს რემონტი და ნოემბრის პირველი რიცხვამდე იქ სწავლა გადაიდო. 29 ბაღში დავიწყეთ. Პირველი, მეორე, მესამეა ქალაქის როდინაული აჯამეთში, აჯამეთში მიმდინარეობს სერიოზული რემონტი. იქ იყო ძველი ფოსტის შენობაში ბაღი ფუნქციონირებდა, სადაც ელემენტარული პირობები ვერ ჰქონდა და თანამედროვე სტანდარტები მიშენება და ძალიან დიდი პროექტი ტარდება. ასევე როდინაულშიდაც კვალიტის ბაღში მიმდინარეობს, ტაბაკენში სერიოზული, რაც გაიხსა ის ბაღი, მის მერე კაპიტალური რემონტი არის ჩატარებული და შროშა საქარის 32 საბავშვო ბაღი, ანუ სულ 11 ბაღი. ხსენებულ საბავშვო ბაღებში, სადაც ახლა რემონტი მიმდინარეობს, სასწავლო პროცესის განახლებას ნოემბრისთვის ვარაუდობენ. დაახლოებით სამწლიანი ინტერვალის შემდეგ ბერძნული სამედიცინო ფონდ ჰიპოკრატეს მობილური ჯგუფი ზესტაფონს ეწვია. მეან გინეკოლოგით, მამოლოგითა და ლაბორანტით დაკომპლექტებული ბრიგადა საშვილოსნო სკელისა და ძუძუს პათოლოგიებს, ასევე პროსტატის ანტიგენის სკრინინგს ერთი დღის განმავლობაში აწარმოებდა. ჩვენ ვართ ბერძნული სამედიცინო ფონდი ჰიპოკრატე, თბილისიდან ჩამოვედით და ვემსახურებით თქვენს მოსახლეობას. არა მარტო თქვენს, მთელი საქართველოს მასშტაბით. დავდივართ 3 წელიწადში ერთხელ. სახელმწიფოსთანაც გვაქვს ხელშეკრულება და გვყავს მეგობრები, როგორც მაგალითად დღეს კათარზისმა მოგვიწვია. მოვდივართ და ვაკეთებ ჩვენ საქმეს. ზოგადად სკრინინგზე რა სიტყვით, რამდენად არის აუცილებელი, რომ აი ასაკი რომელიც ახლა ჩამოთვალეთ, რომ ამ ადამიანებმა მიმართოს სკრინინგს? ეს აუცილებელია, იმიტომ რომ იმდენად დიდია შემთხვევები კიბოს წინა ნიშნის, რომ ამით ვიცავთ პაციენტებს კიბოსაგან და ძალიან დიდი რისკია. მიუხედავად იმისა, ეს ყველაფერი არის ფასიანი, რა თქმა უნდა, პაციენტებს ეშინიათ ამ გამოკვლევის, რომ დაგვიდასტურდეს კიბო იმ შემთხვევაში, რა გავაკეთოთ, მაგრამ არის კი, რა თქმა უნდა, მთავარია იყოს გაფრთხილებული ხალხი და მოდის ხალხი ძალიან დიდი მასშტაბით.
უფასო პროფილაქტიკური გასინჯვების შესაძლებლობა, როგორც ესტაფონის საკრებულოს ჯანდაცვისა და სოციალურ საკითხთა კომისიის თავმჯდომარე მანანაც ქიტიშვილი ამბობს, ასეულობით ესტაფონელს ჰქონდა, რომელთა ასაკობრივი ჯგუფი შეზღუდული იყო. ეს არის ძალიან მოცულობითი და არაჩვეულებრივად კარგი პროგრამა. ადგილობრივადაც ჩამოდიოდნენ ქუთაისში და თბილისის უშვებდით ბენეფიციარებს და შედეგიც იყო ძალიან პოზიტიური, არაერთი გადარჩა რბილად რო ვთქვათ ონკოლოგიური დაავადების განვითარებას. დღესაც გრძელდება ეს არაჩვეულებრივი პროგრამა და დღეს უკვე ჩვენ სტუმრად ყავს ძალიან დიდი კლინიკა, ჩვენი დიდი ხნის მეგობარი, ბერძნული კლინიკა ჰიპოკრატე, რომელსაც ადრეც ჰქონდა ესტაფოში მსგავსი ფილაქტიკური გასინჯვები და მაშინაც ძალიან წარმატებული სხვათა შორის ის რომ ჩვენი მოსახლეობის დიდი ნაწილი შიშის ქვეშაა და თავს არიდებს მსგავს გასინჯვებს, ეს სხვა პრობლემაა, მაგრამ მე მგონი ეს შიშის თანდათან იძლევა და უფრო ფართო მასები ებმება ამ გასინჯვებში. მანანაც ქიტიშვილის ინფორმაციით, აღნიშნული ბერძნული სამედიცინო ფონდი, ჰუმანიტარული ორგანიზაცია კათარზისის მეგობარი და მუდმივი პარტნიორია, რომელიც ესტაფონის კავშირის ბენეფიციარებს მედიკამენტებით უზრუნველყოფდა. ამჯერადაც სწორედ კათარზისი იყო ჰიპოკრატეს ერთდღიანი აქციის მასპინძელი ესტაფონში. აკუსტიკური ხმაურის დასაშვები ნორმების გადამეტების გამო საპატრულო პოლიცია მორკვირაში საქართველოს მასშტაბით სულ 37 ჯარიმა გამოწერა. ჯარიმების ეს რაოდენობა ხმაურის შესახებ კანონის ამოქმედებიდან 15 აგვისტოდან 21 აგვისტომდე დაფიქსირდა. ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში შეტანილი ცვლილებების მიხედვით დღისა და ღამის საათებში საცხოვრებელი სახლების, კერძო საკუთრების უძრავი ქონების ან საზოგადოებრივი დაწესებულების შენობაში აკუსტიკური ხმაური დასაშვები ნორმების გადამეტება იწვევს ფიზიკური, იურიდიული პირის გაფრთხილებას. გაფრთხილებიდან ერთი წლის განმავლობაში სამართალდარღვევის მეორედ ჩადენა იწვევს ფიზიკური პირის დაჯარიმებას 150 ლარის ოდენობით, იურიდიული პირის 500 ლარის ოდენობით. ამ სამართალდარღვევისთვის ადმინისტრაციულ სახელდებული პირის მიერ იგივე ქმედების ჩადენა იწვევს დაჯარიმებას ფიზიკური პირის 300 ლარის ოდენობით, იურიდიული პირის 1000 ლარის ოდენობით. ამავე ცვლილებებით ღამის საათებში პიროტექნიკურ ნაკეთობათა გამოყენება იწვევს ფიზიკური პირის დაჯარიმებას 150 ლარის ოდენობით, იურიდიული პირის 500 ლარის ოდენობით. სამართალდარღვევის ჩადენიდან ერთი წლის განმავლობაში სამართალდარღვევის განმეორებით და მის შემდგომ ყოველი მომდევნო ჩადენა გამოიწვევს დაჯარიმებას ფიზიკური პირის 300 ლარის ოდენობით, იურიდიული პირის 1000 ლარის ოდენობით. ამ მუხლის ნორმები არ ვრცელდება ახალი წლის, ძველით ახალი წლის და საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის სადღესასწაულო დღეებზე. 2017 წლის 21 სექტემბერს ესტაფონის 17 წლამდელთა გუნდმა ოქროს ლიგის პირველი წრის დასკვნითი მეცხრე ტურის შეხვედრაში თბილისის საფეხბურთო კლუბ დინამოს წარმომადგენელთა ანატოლებს ესტაფონის საფეხბურთო ბაზაზე უმასპინძლა. შეხვედრა სტუმართა შეტევით დაიწყო და უკვე მეოთხე წუთზე დინამოელმა ზურაბ ჭავჭანიძემ თავისი გუნდი დააწინაურა. პირველი ტაიმის მსვლელობისას ანგარიშის გათანაბრების ორი კარგი შესაძლებლობა ესტაფონელ ბესო ფერაძეს მიეცა, მაგრამ ორივე მისი მცდელობა ზუსტი დარტყმებით დასრულდა. პირველი ტაიმის დასკვნით ნაწილში კი ისევ სტუმრები გააქტიურდნენ და იმერლები კიდევ ორი გატანილი გოლით დასაჯეს. 34 და 38 წუთებზე დუბლი ირაკლი აზაროვმა შეასრულა. მეორე ტაიმის სადებიუტო ნაწილში, კერძოდ კი 45 წუთზე, სტუმართა კონტრშეტევა იმერლებმა წესის დარღვევით შეაჩერეს. გიორგი ლომთაძემ პენალტი ზუსტად შეასრულა და თავისი გუნდის უპირატესობა 4 ბურთამდე გაზარდა. ამის შემდეგ მარგველები ბევრს ეცადნენ. ანგარიშის სხვაობა შეემცირებინა, თუმცა ყველა მათი მცდელობა უნაყოფო გამოდგა და შედეგად მატჩი თბილისელთა გამარჯვებით ანგარიშით 4-0 დასრულდა. მორიგ შეხვედრას ესტაფონელი 17 წლამდელები 30 სექტემბერს გამართავენ. ოქროს ლიგის მეათე ტურის მატჩში მარგველები საფეხბურთო კლუბ გაგრას დაუპირისპირდებიან.